Kutaisis parlamentis tin sazogadoebrevi solidarobis jgupma aktsia gamarta mat mshenebulobaze dasakmebulebis samushao pirobebi gaaprotestes. Aktsiis detalebze chveni korespondenti Mirian Gorgoze isaubrebs. Mirian, konkretulad ras itkhoben aktsiis monatsileebi? Საინიციატივო ჯგუფ საზოგადოებრივი სოლიდარობის წევრებმა პარლამენტის წინ სოლიდარობის აქცია დილით გამართეს. აი ამ ფორმით მათ სოლიდარობა გამოუცხადეს პარლამენტში დასაქმებულ მუშებს და ზოგადად ყველა იმ ადამიანს, ვისაც მათი აზრით არასათანადო არა დამაკმაყოფილებელ პირობებში უწევთ მუშაობა. მუშა მონა არ არის, სწორედ ამ ლოზუნგით გამართა დღევანდელი სოლიდარობის აქცია და საზოგადოებრივი სოლიდარობის წევრები ფიქრობენ, რომ საქართველოში დღეს მოქმედი შრომის კოდექსი ყველა დასაქმებულ სწორედ მონურ პირობებში ამყოფებს. ჩვენ შეგვიძლია მოვისმინოთ კომენტარები. ზოგადად ვაპროტესტებთ ჩვენ აქ დღეს იმას, რომ რეალურად ამ ადამიანებს არა აქვთ შრომითი პირობები, არა აქვთ დაზღვევა, არა აქვთ შრომითი უსაფრთხოება, პრაქტიკულად შრომითი ექსპლუატაციის პირობებში იმყოფებიან და მოვიდით სოლიდარობის გამოსახატად საზოგადოებრივი სოლიდარობის ჯგუფი. ისეთი მშენებლობა, როგორიცაა პარლამენტი და რომლითაც მთელი ქვეყანა, ასე ვთქვათ, ამაყობს და მთავარი მშენებლობა, არ უნდა ხდებოდეს აქ მსგავსი შემთხვევები. მუშას არ უნდა დაუგვიანო ხელფასი ერთი თვით, ორი თვით და ჩვენი მიზანიც სწორედ ესაა, რომ დავანახოთ მუშებს, რომ ისინი არ არიან მარტო.